შემდეგ შევა. საქართველოს პრეზიდენტი დღესვე მეგზევებს შეხვდა და უკვე დაწყებული და ჯერ კიდევ პროექტირების ეტაპზე მყოფი მშენებლობების შესახებ ისაუბრა. საქართველოში გზების რეაბილიტაციის და მშენებლობის პროგრამა გეოპოლიტიკური რევოლუცია აცხადებს მიხეილ სააკაშვილი, რომელიც ამბობს, რომ დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს დამაკავშირებელი ავტობანი თბილისი-თელავის, ახალქალაქი თბილისის და ბათუმის სამცხე-ჯავახეთის მაგისტრალების მშენებლობის დასრულების შემდეგ საქართველოში ტურისტული ბიზნესი განვითარდება. ბოლო 1 წლის განმავლობაში საქართველოში 1000 კილომეტრამდე გზის საფარი განახლდა და დაიგო. მოხერხდა ასრვა გადასასვლელი აშენება და რეაბილიტაცია. მიუხედავად საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული აგრესიისა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ქვეყანას გეოპოლიტიკურად მუდმივად არყევდა, მიუხედავად შიდა დესტაბილიზაციის, რომელშიც ასევე სამწუხაროდ გარეთ-ძალა აქტიურად მონაწილეობდა და მონაწილეობს ყველანაირი მცდელობისა, ჩვენ მოვახერხეთ, რომ გავხდით მე-11 ყველაზე ადვილი ქვეყანა ბიზნესის საკეთებლად, ჩვენ მოვახერხეთ, რომ გავხდით სოფლიოში ნომერ პირველი მებრძოლი კორუფციასთან და ეს არის სააკაშვილის პიარი, რას ნიშნავს ახალი პერსპექტივები ხალხის განვითარების თვალსაზრისით. რას ნიშნავს ადამიანის დასაქმების სრულად ახალი შესაძლებლობები. როცა სადაც არის გზა, ეს ნიშნავს იმას, რომ რეალურად ბათუმი ხდება, როცა ყველა გზები იქნება ადვილი გადაადგილებები 100,000 ნაცვლად 300,000-იან ქალაქი, ფოთი ხდება 40,000-იანი ნაცვლად 150,000-იან ქალაქი, ქუთაისი ხდება 250, ქუთაისის მოსახლეობა გაიზრდება სადღაც 300,000 ადამიანამდე. მე მინდა ყველა თქვენგანს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უთხრა იმისათვის, რომ იმაზე უფრო ჩქარა გააკეთეთ ბევრი რამ, ვიდრე წარმოგვედგინა. და არაფერი ცუდი არ არის, რომ ვაჩქარებთ რაღაცებს. რატო ვაჩქარებთ? იმიტომ ვაჩქარებთ, რომ გვეჩქარება და იმიტომ რომ ბევრი დრო დავკარგეთ. ამასინად გამოდიოდა ერთ პოლიტიკოსი, იმიტომ პოლიტიკოსი, იმიტომ აშენებენ თურმე ხიდებს, რომ ფული მოტეხონ. ყველაზე ადვილი გზა ფულის მოტეხვის, როგორც გვასწავლა დაუვიწყარვა შევარდნაძემ, არის არაფრის კეთება. აი მაშინ ტყდება მართლა ფული. და ფული ჩვენ ცოტა გვაქვს და გვინდა ბევრი გავაკეთოთ. და ამიტომ ფულის მოტეხვა არის პრაქტიკულად შეუძლებელი. და თუ ისევ ვინმესაც უნდა იმასაც მოტყდება ხელები, როგორც არაერთხელ დაამტკიცა საქართველოს პროკურატურამ. მე არავის არ ვაშინებ, იმუშავეთ გამბედავად და თამამად. და ნურავის ყიყინის ნუ შეგეშინდებათ. იმიტომ რომ ჩვენ მოგთხოვენ პასუხს გაუკეთებელ საქმეებს და არა იმიტომ რატო გავაკეთეთ საქმე. საქართველოში ყოველთვის არის ხალხი იცით არ გააკეთოთ ეს საქმე. ყველა ქვეყანაში ასეა, სიახლე არ უყვართ და საქმის კეთებელი განსაკუთრებით უსაქმურებს არ უყვართ. ნაცარქექების და უსაქმურების ჭკუაზე ჩვენ არ ვივლით. ჩვენ თქვით, დავპირით ჩვენ ხალხს და ჩვენ ამ დაპირებას შევასრულებთ. მე მიხარია, რომ ჩვენი მუშაობა და ამ ადამიანების მუშაობა ისე კარგად შეფასდა. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოწვევებით ახსოვს წელი იყო და მე ამაყი ვარ, რომ ეს ყველაფერი ერთად გავაკეთეთ. საქართველოში სულ 7,000 კილომეტრი გზა არის და ჩვენ ამ წლის განმავლობაში ბატონ პრეზიდენტო 1000 კილომეტრი გზა დავაკეთეთ. 108 ხიდი გავაკეთეთ.